გამარჯობათ ქართველმა. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, სერბადრის გემოვლოგი ისევ თქვენთან არის. დღეს მინდა შემოგთავაზოთ კერძი, ქართული ნამდვილი ქართული კერძი, რომელიც ყველას უყვარს, მათ შორის მეც, ყველაზე ძალიან მიყვარს ეს კერძი. უყვარს ყველას, ყველა ქართველს, არა ქართველს, ვინც ჩამოდის, ვინც ეცნობა ჩვენს სამზარეულოს, ყველა ყოველთვის აყენებს პირველ რიგში ამ კერძს. ეს არის ხბოს ჩაქაფული. დაალაიქეთ, გამოგვიწერეთ და დავიწყოთ. ჩაქაფულისთვის დაგჭირდება შემდეგი ინგრედიენტები. ხბოს ხორცი, ტარხუნა, მწვანე ქინძი, ოხრახუში, ნიორი, მწვანე ხახვი, ტყემალი, ღვინო, ხვაბი და სიყვარული. პირველ რიგში ვამუშავებთ ხორცს და ვჭრით. ცნობისთვის ჩაქაფულზე და ჩატარდაგლისა გამოკითხვა რა საქართველოში ყველაზე გემრიელი და ყველაზე ლამაზი კერძი რა მრავალფეროვანი ინგრედიენტებით და რატომღაც თქვენ წარმოიდგინეთ გაიმარჯვა ჩაქაფულმა და რა ვიცი წესით ეგრეა ნომერ პირველი სამეფო კერძია ჩაქაფული ჩემთვის თან ეს ღვინოც დალოცვილი სითხე ვიცით ყველას ისე ალამაზებს ყველას სიცოცხლეს ამ ხბოს ხორცსაც აცოცხლებს და ალამაზებს კერძში და ყველაფერს უხდება ეს დალოცვილი და ჩვენც მივიღოთ ზომიერად ჩაქაფული არსებობს პირველ რიგში ყველაზე პოპულარული საქართველოში არის ხბოს ჩაქაფული, ბატკნის ჩაქაფული, ცხრის ჩაქაფული და რავი მე მაგალითად გამისინჯავს ინდაურის ჩაქაფულიც, ქათმის ჩაქაფულიც და ყველამ ვიცით რომ სამარხოდ აკეთებენ სოკოს ჩაქაფულსაც და ისეთი გემრიელია აი ამ ყველაფერს აი ნებისმიერ რაღაცისგან აი ხორცის ნებისმიერი ხორცისგან ჩაქაფულს აკეთებენ და სოკოსგანაც კი ამ ყველაფერს იმ გემრიელ და ეფექტურ გემოს შემატებს პირველ რიგში ტარხუნა და ტარხუნა ალამაზებს ყველაფერს. და წერან გამოკითხვაზე როგორ ვნებოდით? და გამოკითხვაში ჩაქაფულმა მოიგო იქ რამოდენიმე ადამიანი ატარებდა ეგზიტ პოლებს და ჩაქაფულმა მოიგო ეგზიტ პოლებშიც რა. ანუ უკონკურენტო იყო მოკლედ. ანუ იმდენად ჩემთვის საყვარელი კერძია, თავს არ გახურს, მაგრამ იმდენად ჩემთვის მისაღები და საყვარელი კერძია, რომ შემიძლია ნებისმიერს პირველ რიგში ქართული კერძებიდან ეს ურჩიო. ეს ლამაზი კერძი. აი, მე რამდენი კერძი ახლა რომ ვამზადებ და სხვანაირად გემრიელი და ეფექტური მინდა რომ გამომივიდეს, იმიტომ რომ აი, სხვანაირად არ შეიძლება და შეურაცხყოფა ჩაქაფულისთვის, რომ ცუდი გამოგივიდეს. ჭრით მწვანე ხახვს. ცოტა სქელი ნაჭრები უხდება ჩაქაფულს. ჭრით მწვანე ქინძს და ოხრახუშს ერთად. ესეც ცოტა სქლად. რამდენნაირი მწვანილი აქვს და რამდენნაირი სიცოცხლე აქვს ჩაქაფულს და ალბათ მაგიტომაცაა გემრიელი და შეუდარებელი. რაც მთავარია ჩაქაფულში ეს არის ტარხუნა. ჭრით ტარხუნასაც ასევე სკლად ჭრით მწვანე წიწაკას და ამ ყველაფერს ვალაგებთ ქვაბში ფენა. პირველი ფენა არის ხორცი აუცილებლად და შემდეგ მივყვებით სხვა ინგრედიენტებს. ტყემალი
მოვაყალოთ დაჭრილი მწვანილი. ისევ ხორცი. ემალი. და ესე ფენა ლამაზად ავაკეთებთ ჩალაგებას. ბოლოფენად ვდებთ მწვანილს, ვადებთ მთლიან მწვანე წიწაკას. ვასხამთ დაახლოებით 1 ლიტრამდე ღვინოს, ამ რაოდენობას 1 ლიტრა თეთრი ღვინო. დავტოვოთ დაახლოებით 2-3 საათი და მერე დავდგათ ცეცხლზე, იმიტომ რომ ყველაფერი ერთმანეთს გაუჯდეს. აი რასაც ვამბობდი. აი ჩვენი ჩაკაფულიც მზად არის. არა ფეხზე უნდა წამოუდგეთ ჩაკაფულს, ფეხზე. აბა გავსინჯოთ. ური ვახ რა ოხში ვარი. აჰაჰაჰა. აი ეს არის აქედან იწყება სიცოცხლე რა. და გრძელდება. როცა უნდა მაშინ გააჩერებს ჩაკაფული სიცოცხლეს რა. აი ხორცის გავსინჯოთ. სასწაულია. დალაიქეთ ჩემო ძვირფასებო, გამოგვიწერეთ და მიყვარხართ.